რა მოხდა? დამალე რა, დამალე, მომზდებენ რა. ვინ მომზდებს? პოლიცია მომზდებს, დამალე რა. დაიმალე. აქ ვიდა, აქ ვიდა. მოიცა, მოიცა. გამარჯობა უფროსო. გამოდი ცოტა აქეთ დადექი რა. აქეთ დადექი კაცო, მანდ ის არის კაცო, გვირაბი არ ჩავარდე, გამოდი აქეთ დადექი. სად არის გვირაბი? ოფ, მოდი აქეთ კაცო. თქვენმა გვირაბმა ხო ისაქმნა? ვის ეძებ? ბებია ჩემის დას. ალიკა არ შემოსულა, მალხაზის შვილი აქა. ალიკა? ხო. არა კაცო, საიდან არა? არა მეთქი, არა. ვა. ტკიცო შუბში. ბიჭო. ნაჟორკა გამომარტვე ერთი სამი დღის უკან რაღაცა მაგ გასახირხვი. სად დაიკარგე, ვერ სად ვდიო ეხლა საქმეს ვერ ვაკეთებ მაგის გულისთვის. ხო რა ვიცი, აბა წავიდა, ალბათ არ იქნება აქ. ლაპარაკი თორე. ჯიგარი. შენ შემო. აა, გადაგარჩინე, აა? ჯიგარი. ვა, ახალი ფორმა გაქვს? ვა, კარგია, რა გინდა, ბზით გვაცითე, სულ კაი ამბებში, რა ვიცი. სულ რა ვიცი, აი სულ გემრიელად დაჯექი რა. დაჯექი რა. მიდი კარები მოხურე, როგორც შემოხვიდი, ისე მოხურე ის კარები. იყოს კაცო ეს კარი თორე. მიდი კაცო, 1000 გადარეული და გიჟი გადადის კაცო, არაფერი მოგვპარონ. ვინ უნდა მოგვპაროს ბიჭო? ვინ უნდა მოგვპაროს და იმ დღეს ლეღვერას ის კამერა გატეხეს. ლეღვერას კამერა გატეხეს, რაც ტურბოს ნაკლეიკები ქონდა, ყველაფერი გაზიდეს. ის მიცუბიშის ნაკლეიკი. ხო, ბიჭო, ფული დროზე! ფული არა. რა ფული, რა ფული? აი, ეს წედი მომე დროზე გაგიხვიდო შულ! დროზე, მომე წედი მომე რამე დროზე მომე! მიეცი ბიჭო! აჰა, აჰა, წაიგე კაცო, სულ წაიგე. უნდა მიდგე, მოდგე რაღაცა შეაწუხო ხალხი, აბა ეგრე არაფერი არ გამოვა, გაიგე ბიჭო! ვინ არის რა? ვინ? გითხარი დაკეტე კარები. დაკეტე კარები. ეს ყაჩაღობა იყო? ალბათ. ბოდიში, ბოდიში. დაკეტე კარები, მიდი მოხურე კაცო. უფ. დაჯექი, დაჯექი. რამდენი მოგცეს? 20 წელი მომცეს. 20 წელი მოგცეს? ხო. ვა, არ გეტყობა საერთოდ. მე თუ მკითხავ ერთი 15 წელზე მეც ვერ მოგცემდი რა. მადლობა. ვინ არის? ო! მიდი. როგორ ეპყრობი პატიმარს ბიჭო? რა იყო, რა მოხდა კაცო? მიდი დაიყიდე, მიდი. აი. რა იყო, რაზე დაგიჭირეს? რა დამიჭირეს ყაჩაღობაზე დამიჭირეს, რაზე დამიჭირეს? ჩამიდეს ეტყობა ხო? ე, საათი ჩამიდო ვიღაცამ ჯიბეში ძალით. არა მეორე მკირე კინა თუ არა ცეპიო, ცეპი, ცეპი წაიღეო. ცეპი წაიღეო, აი. ცეპი, ცუდ ყუილა ბიჭო, ცუდ ყუილა აბა. რა? მე, ო, ყაჩაღობაზე ვიმალებოდი მერე. ხო, სხვისი პასპორტით ვიმალებოდი ყაჩაღობას. ხო. ხო. მერე ისა წასვლა და მორფი მოუწევია. ვისა? იმასა, ვისი პასპორტით ვიმალებოდი. ხო. ხო, დამიჭირეს მე ტყუილა. საწყალი. საწყალი ბიჭო, რა იყო? შენ როგორ მოხვდი? მე როგორ მოხვდი და ნაძირაწელი არის ჩემი ძმაკაცი და ეს ჩამიწყო რა. ვა, არე? ჩაგიწყო? კაია კაცო, მაინც ქუჩაში რო არ გახარ და ტყუილა რო არა ხარ. კაია კაცო, აქ ხარ, მშვიდად ხარ, ხო? მეც ხო დამიჭირეს. ესა დაჭერილია? ხო. გაცინოთ ეხლა როგორ დამიჭირეს ცირკი რა. მოვდივარ ქუჩაში, ეხლა მოდი, ეხლა ხუმრობა და მოვდივარ და ლამაზი გოგო მოდის, ეხლა ოქროს ცეპი და რაღაცები უკეთია და მივედი და ეხლა სიცილხი კისკისში ვეუბნები რა, ეხლა ეგ ცეპები მოიხსენებენ, თორე ცხვირპინს დაგინგრე მეთქი. სულ სიცილ კისკისში. ხო და მოიხსნა ეს ცეპები, მოიხსნა და მომაჩეჩა მე, მომაჩეჩა. მომაჩეჩა და მომაჩეჩა მოვიდა პოლიცია, რაღა უნდა მეკნა? რა უნდა გეკნა მე? ესე სიცილ კისკისში მომიყვანეს აქა. შენ რა ო, რომელი ხარ? 20 ხინკალი ვინ შეუკვეთა? ჩვენ ჩვენ ორი ლუდი და 20 ხინკალი. ხო, ნისიაზე გვინდა ოღონდ. რაზე გინდა? ნისია, ნისია. ხო. მერე სად გეძებოთ ნისიაზე რომ მომინდონოთ? სად წავალ? დავაი ლაპარაკი ეხლა. აი. ისე მართლა მომშივდა ბიჭო რა, ის ჩემი პურის ნატეხი რო იყო. სად არის? სად არის? არ გინდა კაცო ეხლა უზმოზე ნუ შეჭამ, ერთი ორი ღერი სიგარეტი მაინც მოწიე და ისე შეჭამე. დაურეკო რა ერთი რა ნერვიულობს რა. ვისა ვის ურეკავ კაცო? ცოლი კაცო, ცოლი ჩემი ნერვიულობს კაცო. რაზე ნერვიულობს შენი ცოლი რა? რაზე ნერვიულობს და იცი როგორ ნერვიულობს? რა და კაცო? მაგაზე თავი გაჭირვება აქვს მაგას, აბა. მაგას აქვს 5 წელი მიჯილი კიდე, აბა. დავრეკო მაიცა კაცო, დავრეკო მაიცა. ბიჭო რა არის, იცი? მართლა სანამ დარეკავდე რა, გამახსენდა. ჩემი ძმის დაბადების დღეა დღეს საბერძნეთში. ვა, მოგილოცავ. ხო და რომ მიულოცო შეიძლება? დარეკე კაცო, დარეკე. საბერძნეთში რო ვრეკავ? დარეკე კაცო, დარეკე, ოღონდ ბევრი არ ილაპარაკე, დარეკე. დარეკე ხო, მიდი. 20. ალო! ო ტრისტან! ტრისტან, ხო ბიჭო? ო, როგორ ახარ, როგორ? გილოცავ, მალე ჩემთვისაც მოგელოცოს. ო, რა, მამა ჩემი რა შვება? მამა შენი? ხო, რა, აქ ხო, ხო, მოკლედ გილოცავ, ყველაფერ კარგს გისურვებ ტრისტან და რა ვიცი, დაიკარგა შენი ხმა ტრისტან, სადა ხარ ბიჭო? ხო, მოკლედ გადმოგირეკავ მერე რა. მერე გადმოგირეკავ, ხო? ხო? ხო. ხო, როგორ არის, როგორ? კარგად არის? კი, კარგად არის. დეპოზიტი. რა ვქნადი ხა ამ დეპოზიტს რა უყო? ჰა და გაათავე დეპოზიტი. მომეცი, კაცო, დავრეკავ მე, რა უნდა? სად დარეკავ, ვისთან დარეკავ? შიო-ზე? ჯოხთაბერიძესთან დავრეკავ. მიეცი, კაცო. ნომერი იცი ჯოხთაბერიძის? ნომერი აბა მაგისი. ჯოხთაბერიძის ნომერი 899 არის მაგისი. რა შვება? მიდი, უთხარი რომ შემივსე ბალანსი თქო. დაიცა, გავიდა, ხო, დაიცა. გავიდა? ყუნვილს არ იღებს. არ იღებს ყუნვილს, დაიცა. არ იღებს ყუნვილს. აიღე ყუნვილი, ბიჭო! ე არ იღებს? ხომ არ გაუშვი ესე? მომეცი ახლა, მომეცი. გაუშვი ესე მომეცი ახლა, ე თუ არ მიდახი, მადახი, მე მაგ არაფერი არ გამოვა, თო. უნდა შეაწუხო ხალხი, მიდგე, მოდგე რაღაცა, ე. ხო. ხო, აბა ბიჭო, ეხა უყურე. ბალანსი. ხო. გამარჯობათ ბატონო კოკა. ხო. ხო. თქვენ თუ ეხა შეგვივსებთ ლაილაი ბარათს თუ ჩაგვირთავთ ან მონოს მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ხო, როცა მეტყვით, მაშინ დავრეკავ დანიიდან და გეტყვით რომ ძალიან მოგვწონს თქვენი გადაცემა, ხო? ხო, ხო. ხო. აა. შეივსო ბალანსი? როგორ ბიჭო, უნდა მედგე, მოდგე, რაღაცა შეაწუხო ხალხი, გაბა როგორ გინდა? დროც გავა, ყველაფერი გავა და ასე უცებ ყველაფერი ხდება, აბა როგორ გინდა? უნდა მედგე, მოდგე რაღაცა ბიჭო. როგორ გავუყალო? გავა დრო ეგრე გავა, ხო რა, რომელი? მაგაძე. სვენშამი რო ტლიკილე, მოდი აქა. აი ეგრე ბიჭო, უნდა მიდგე, მოდგე რაღაცა პატარა გავა დრო. მოდი, მოდი, სვენშამი, დავაი. სურათი მაინც გადაგვაღებინე რა. სურათი არა, ვერ მიხდენ ისა ეხლა. მოდი გადაგვიღე რა. გადაგვიღე რა. ხო, მიდი. სურათი. რითი გადაგიღო? რა არის გადაგვიღე რა? რა ჩხიკა, აჰა, არის სურათი. აქეთ. აქეთ ეხლა? ეხლა აქეთ, ხო. ჰა, მოდი მეც. აჰა. აჰა, მოდი, ჰა. აჰა. კარგად. აი ეგრე ბიჭო, უნდა მიდგე, მოდგე რაღაცა დროც გავა ბიჭო, აბა დავაი, დახვე, დავაი, დავაი, დავაი. ხო, უნდა მიდგე ბიჭო რაღაცა, რა, ხო. ო, ეს ერთი კაციც გამოგვეცალა. ხო და ჩვენ რა ვქნათ ბიჭო? ჩვენ რა ვიცი, როგორ რა ვიცი, გავიპაროთ, რა ვქნათ. გავიპაროთ. გავიპაროთ? როგორ გავიპაროთ? გვირაბი ამოვთხაროთ. დაიცა კაცო, გვირაბი რო ამოვთხაროთ, მერე იქნება ვერ გავიპარეთ. მერე რა, სამაგეროდ გადააკეთებენ მეტროდ და სადგურს დაარქმევენ ჩვენ სახელებს. ეგრეა კაცო, ყველამ ასე იყო. მარჯანიშვილი, სარაჯიშვილი, დიდუბე. მალხაზ დიდუბე არ გახსოვს? ცნობილი მალხაზ დიდუბე. ცნობილი მალხაზ დიდუბე. ხო. ო! აი ეგრე ბიჭო, უნდა მიდგე, მოდგე რაღაცა, აჰა, ხო, წავედი, ვიხუტე, გამიჭეს, მოვედი, ჰა, ხო, ეგ არის, ჰა, ჰა. აჰა, მოვედი. დაი, ნუ ტლიკილე ბიჭო და. რა გინდა რა? ე თქვენ ერთი მაინტერესებს ოთახის ქირას რატო არ იხდით? რა ვქნათ ეხლა, არა გვაქვს და რო ფულიც რო დავაი, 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 დაახვიეთ, დავაი, მოხვეტეთ ყველაფერი, დავაი, დავაი. კარგი რა. მიდი, მიდი, კარგი, თქვენ ბიჭო, უნდა მიხვიდე, მოხვიდე რაღაცა. მიდი ბიჭო, ნუ ტლიკილებ, დავაი, დავაი. შევედი, მოვედი, შენ თუ გონია ვერ ვიშოვე. მაინც. მიდი.